Ταβάλιζε, τι θέλει ο Σοφίτ, Λουρκή Πανίτζε, Λουρκή Σοφίτ. Τι θέλει. Το ίδιο Ταϊάννη μου έβγαλε. Ahora tenía que hablar de siempre. Დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის სპორტის განყოფილების უფროსი ბატონი მინდია ქათამაძე, ივესალმოდ ბატონ მინდიას. განყოფილების მთავარი სპეციალისტი გელა ქობულაძე, ასევე აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციის ექს-პრეზიდენტი ბატონი კახაბერ ბუჩმანიძე და ჩვენი განყოფილების ყოფილი წევრი და ჩვენი დარაგმდელი კიდე არისიძე. მერაბ, ეხლა ორ შეხვედრას გავსაგებ და მე გავიშვებ, რომ მამალაძე ქათამაძის შორის შეიძლება შეხვედრას. იგი შეხვედრა. ძველი ჯოკი, საქართველოს ჩემპიონი ქართულ ჭიდაობაში მიხეილ ზოიძე. ჯაიანი დენგიძი. არ ვიცი, შედის ისინი, მაგრამ რეგალიები, ახალგაზრდა სპორტსმენი.